გაგზელებთ საინფორმაციო გამოშვებას. ყველას გვახსოვს ორი თვისტინ მომხდარი საშინელი ამბავი. როდესაც თბილისის ცენტრი ვისი ხელი ურევია, მაგრამ გავლენიანი ფიგურა უნდა იყოს. მე ამ ვიტალ ბანკის მფლობელი ვიტალი გრომოვი ბათუმში ცხოვრობს. ვიტალი გრომოვს ვეძებთ. მე ითვინეთ? გელოდება. ეს რამშენებლობა. ვიცი როგორ რამშენებლობა. არქსმენიათ? კი მაგრამ ტელევიზორს არ უყურებ. აქ უბანში ვინმე თინას თუ იცნო? კი, როგორ არა? საცხოვრობს. აგე სარეც ფენს. ბატონო ვიტალი, თქვენ ხელი სისხლში გაქვთ გასურილი. რა? მე ვინ გონი ვარ? ვახ, ბლადი, შეფ, ისვინი რა. გამოგვეპარა. პოლიცია! კიდევ ერთი სროლები და უბედურებები აღარ გამოგონო.